Alcași Dașbașis Canionis mim de bare de Brauli investiții de Europa și Ertărti Velaze Didi Aquapark și Moițoba. Cați grupis miertagă mili proiecti companiis generalul director ma Ecaterine Tordiam Dașbașis Canionze și și Hidis Gaxnis Honizie Baze de Anunsa. Ebraulma compania Caslendma Sakartvelos datsul teritoriaze, kerzot Tsalkis Kanionze moțqobili infrastructura da Shushis khidi oficialurad ukve gaxsna. 120 milioni lari ghirebulebis proiecti ekoturistul sivrces, 250 metri sigrzis Shushis khid restorans, ziplines da velobilik saertianebs. Gegmashia sastumros vilebis, spas, ghia da dakhruli auzebis da sasadilos sivrceebis moțqobats. Სამკერვალო საწარმო იმერმა იტალიურ ბრენდ მონკლერთან თანამშრომლობა დაიწყო. Კომპანიამ ბრენდ საცდელი პარტია 500 ცალი ქურთუკი უკვე გაუგზავნა. Როგორც იმერის კომერციული დირექტორი ზაზა გვენეტაძე BMG-სთან აღნიშნავს, მონკლერთან მოლაპარაკებებს 3 წლის განმავლობაში აწარმოებდნენ და ბრენდის წარმომადგენლებმა. იმერთან თანამშრომლობის გადაწყვეტილება ქუთაისში ორი ვიზიტის. Simțelaurebis gatflise de harițchis șepasebi șemdgom miigas. Misibet kmit ertkvira și uke Monclertan mușaubas meori agregatit daizgaben. Imeri garda Monclerii sa uke ocițelia germanul brand Lebektanac tanam șomlops. Compania brandtan contract ovel ekustveșia formeps. Uniformebis mțarmoebeli compania Unistili Belgia și exportistvis emzadeba. Როგორც BMG-ს კომპანიის დამფუძნებელმა ნატალია ჩხეიძემ განუცხადა, ახლა მიმდინარე სამი მოლაპარაკება აქვთ, მათ შორის არის კომპანია, რომლისთვისაც უნისტილი ეტლით მოსარგებლე ადამიანებისთვის ქვედა ტანისამოს შეკერავს. მისივე თქმით, ახლა კონტრაქტები შეთანხმების ბოლო ეტაპზე არიან და სექტემბრიდან ბელგიის ბაზრისთვის აქტიურ მუშაობას დაიწყებენ. ნატალია ჩხეიძე BMG-სთან კადრების დეფიციტზე საუბრობს და, როგორც თავად აღნიშნავს, საექსპორტო შეკვეთების დამატების გამო ფაბრიკაში ბრიგადების ამუშავება მოუწევს. Radgan Unistilis mușaheli mimdinare șekvetebsa da saeksporto șekvetas erdroulad ver gaumglavdeba. Compania Kohijis 2022 წლის თებერვალ-მაისში გაყიდვების შეუმცირდა. Კერძოდ, კლება გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 70%-ია. Როგორც კომპანიის დირექტორი ლევან ფირცხალავა BMG-სთან აცხადებს, კლების მიზეზი რუსეთის უკრაინაში შეჭრა იყო, რადგან ამ პერიოდში კომპანიას პოტენციურ დამკვეთებთან შეთანხმება ჩაეშალა. მისივე თქმით, მიმდინარე თვეში ტურისტების შემოდინების ზრდასთან ერთად მოთხოვნის ზრდის ტენდენცია უკვე შეინიშნება და მაგალითად კომპანიას, რომლებსაც 3 კოტეჯი ჰქონდა ახლა მისი 30-მდე გაზრდა სურთ. Აღსანიშნია, რომ გასულ წელს 1 კვადრატული მეტრი კოტეჯის აშენება 800 ლარი ღირდა, წელს 1100 ლარიდან იწყება, განმარტავს კომპანიის ხელმძღვანელი. თებერვლიდან მოყოლებული თითქმის მაისის ბოლომდე გაყიდები გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით თითქმის 70%-ით შემცირდა. მიზეზი ბუნებრივია, უკრაინაში მიმდინარე მოვლენები არის. Am perioadă de განმავლობაში și când am devenit cu compania asta în bolă pare că va turistului zone de șef n-au dodat, am devenit ateului contetis așa ne va dodat, mi de în bolă pare că va mai trebui să vă logeam și arședga e șetan pe bada, este potențiuri de ancoite, business pe da pe la Sahel, din Resipo, Omi, Ucraina și ce să spun, să ca orice limitare va ico, ce înscoi ca și razgamo i ceva da Ucraina și mi-e ma unele din. Tuța mai sis bolodan ucoe e situația și exuala, ca e de bica izardan, nici ne lovnat. Compania Georgian Products Renaissance Pekanis Export დაიწყო. Companiam gasul წელს პირველი სატესტო მოცულობა პოლონეთში გაყიდა. Ახლა კი როგორც კომპანიის დამფუძნებელი ამბობს, საქართველოში წარმოებული პეკანი რუსეთში გაიტანეს. მისივე თქმით, რუსი პარტნიორებისგან კარგი შემოთავაზება მიიღეს, თუმცა პროდუქტზე მაღალი მოთხოვნის გამო მისი გაყიდვა ნებისმიერ ბაზარზე შესაძლებელია. Აღსანიშნია, რომ კომპანია ნედლეულს ფერმერებისგან იბარებს. კილოგრამი პეკანის გულის მისაღები ფასი 7 ლარამდეა. Georgian Products Renaissance ხობში მდებარეობს კომპანია, ნახევარი მილიონი ლარის ინვესტიციით დაფუძნდა. გარდა პეკანის კაკლისა, კომპანია თხილის ერთ-ერთი მსხვილი ექსპორტიორია. Უცხოურ ბაზრებზე ქართულ ღვინოს ნაკლებად იცნობენ. Ამის შესახებ თელავის ძველი მარნის დამფუძნებელი BMG-სთან აცხადებს. Კომპანიის ღვინოები ამ დროისთვის 7 ქვეყანაში იყიდება. საექსპორტო ბაზრებს შორის იაპონია, საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი, პოლონეთი, უკრაინა, ბულგარეთი და ისრაელია. Როგორც თელავის ძველი მარნის დამფუძნებელი არჩილ უთიაშვილი BMG-სთან აღნიშნავს, უცხოურ ბაზრებზე ქართულ ღვინოს ნაკლებად იცნობენ, შედეგად ექსპორტის კუთხით გარკვეულ შეფერხებებს აწყდებიან. მისივე განმარტებით, საერთაშორისო დონეზე ქართული ღვინის მეტი პოპულარიზაციისთვის სწორი მარკეტინგული აქტივობებია საჭირო. ამასთან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით
მცირე მარნებს საერთაშორისო ფესტივალებზე მონაწილეობის შესაძლებლობა ჰქონდათ. თელავის ძველი მარნის ღვინოები საქართველოს ბაზარზე 2013 წლიდან იყიდება. მეღვინეობა თელავში 2.5 ჰექტარ ვენახს ფლობს. კომპანიის წლიური წარმადობა 7000 ბოთლი ღვინოა. Პირველ რიგში ცნობადობის გაზრდის მიზნით. Ეს არის რეკლამა, ეს არის უცხო ფესტივალებზე მონაწილეობა, რაც ყოველთვის დიდ შედეგს იძლევა, იმიტომ რომ უშუალო კონტაქტი ხდება მომხმარებელსა და მწარმოებელს შორის. სამწუხაროდ პატარა მარნებს ამის გაკეთება ძალიან გვიჭირს, იმიტომ რომ დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. Ჩვენ ვაწარმოებთ პროდუქციას, რომელიც საკმაოდ კონკურენტუნარიანია, მაგრამ მათი რეალიზაციისთვის ძალიან დიდი ძალისხმევაა და ისევ და ისევ ვიძახი, ღვინის ეროვნული სააგენტო ყველანაირად ცდილობს, რომ დაგვეხმაროს, მაგრამ ძალიან ბევრი რამეა საჭირო იმისთვის გასაკეთებელი, რომ ქართული ღვინო წარმოჩინდეს მსხვილ ბაზარზე. ძალიან დიდი კონკურენციაა და ძალიან მჭიდროა, ასე ვთქვათ, ეს კონკურენციის სეგმენტი.